სამი საათია უკვე ესევდ გავარ რა. კარგი ალიქ, სადამ და შეიძლება პოზიორობა გაგიწიოთ რა ვქნე რა ვიცი. უკვე მავრჩი. ა. ფინიტა. დაი დადგა ჟამი როცა ჩვენ შესახებ თელმა მსოფლიომ უნდა გაიგოს. აქ თავისუფლების ქანდაკების ჩილაღდანი აბრიალდება. მილიონობით ტურისტი მოაწყდება ამ ნაპირებს და ჩვენ მაშინ გავყვებით იმ გემს რომელიც ჩვენი ოცნების ზოოპარკამდე მიგვიყანს. როგორი ტექსტი იყო, ჰა? ცაცხლი მზად არის? მალე იქნება. წატიში. ვეგონე. აი, და რა მოხდება, ნუ ზებრას გამოვარტვათ ცეცხლი, ჰა? ფაიერ. ის ველური ცეცხლია, თავისუფლების ქანდაკება და ველური ვირის ცეცხლიაც არ შეიძლება. მე უხახუნე ჟორა. უხახუნებ კაცო, უხახუნებ. მთელი დღე შეიძლება ეს ვაკაცო, უხახუნებ, აღარ მინდა, აღარ შემიძლია. ცეცხლი? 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 ცეცხლი! ცეცხლი! უჰა! ობა, ობა! ჰა, ობა! ცეცხლის მოშორდი! გაიტრიკი, არ წაიგინოს! აი მე! ნუგეშინია ალი, გადმოხტი, მე დაგიჭერ, დაგიჭერ ნუგეშინია, გადმოხტი, აბა, ვაი! ვაი მე დედა. თუ ხტებოდი ვერ გამაფრთხილე კაცო. შენ დამღუპე. შენ დაანგრია ჩემი ოცნების სანაპირო. ჩვენ აღარაფერი გვეშველება. დელპიეროს თავისუფლების იდეას ვარ მივაწვეთ.